ლიონელ მესის მიერ, თქვენდამი მოძღვნილი უკვე მეორე მაისური, ამჟამად ეროვნული ნაკრების, არგენტინის ეროვნული ნაკრების მაისური, რომელმაც ასე ვთქვათ, რომელიც დაამშვენებს თქვენს სახლ მუზეუმს და არ ჭირდება ალბათ არავის ამ ისტორიის მოღოლა, კარგად მოეხსენებათ, რომ მას შემდეგ რაც თქვენ გადაეცით მას საპასუხო საჩუქარი, საიუველირო გამოცემა ჭადრაკის, რომელიც მას ჩვენ გადავეცით რამდენიმე კვირის წინ ბუენოს-აირესში, მან საპასუხოდ ასევე გამოგიზავნათ ეს არგენტინის ნაკრების ხელმოწერილი მაისური, ეს არის არგენტინის ნაკრების ამჟამინდელი ფორმა. აწერია ქალბატონ ნონას დიდი სიტყვოთი. ვიცი, ქალბატონი სიტყვა თქვენ ასწავლეთ, ა? ხო. აქ დავამატებთ, იმიტომ რომ საჭირო იყო. პარა, პარა. პარა ნონასთვის. თქვენ ხართ ეხლა ის ადამიანი, ვინც არგენტინაში ეს მოახერხა. მაგრამ ის ეს კარგი დამთხვევაა. არგენტინელ კაცს, ხო, თქვენ გამიმართლა მე ძალიან. და მეც გამიმართლა და დიდი მადლობელი ვარ ამისთვის. No, para Nona. Para Nona, sí.